გამარჯობათ. დაგიბრუნდით ისევ. ნახეთ, როგორი ლამაზი ჩანთა ნახე და ძალიან სხვათა შორის ისეთია თანამედროვე და მოკლედ ახალი ესეთი სტილია მე ძალიან მომწონს განსაკუთრებით ეს ესეთი ნასკვი რო აქვს გაკეთებული სახელურზე. ამას ახლა ნახოთ რომ მოგხსოვთ. მე გამოვიყენებ ესეთ ძაბს ესე იგი ბამბა და ესეთი მგონი ბევრი ნარევი აქვს, ნუ ამას გაჩვენებთ. ბამბა და პოლიესტერია. დავაშორდეთ ცოტა. ხო, ესეთი გამოვიყენე მე ადრე კრემისფერი ძაფი მქონდა ესეთი. და აი ეს ნაღი მე მექნება 3.25 2-დან 4 მმ-მდე ესეთი ზომის. თვითონ ეს ძაფი 2 მმ-ია. აი ესეთი სისქის არის. კარგით. ასევე მე კრემისფერ ძაფს გამოვიყენებ, ეს იგივე ძაფია, იგივე შემადგენლობის, უბრალოდ ამას კრემისფერს გამოვიყენებ, აი ეს ნახეთ ადგილი სხვა ფერით, ესე ლამაზია. შეიძლება იგივე ერთი ფერითაც გააკეთოთ, ანუ აქ მაინც უნდა შემოვუაროთ, თუმცა შეგიძლიათ იგივე ფერის ძაფით, რაც ჩანთა იქნება, ან სხვა ფერით. აი აქაც ნახეთ შემოვლილია, ძალიან ლამაზად უხდება ესეთი კონტრასტულად თუ გააკეთებთ, რომ ფერს მოუხდეს. შეგიძლიათ სხვა ორი ფერი აიღოთ, ან თუნდაც ერთი ფერის გააკეთოთ სუმთლიანად. კარგით, ესეთი ჩანთა გვექნება, დაგჭირდებათ ელვა, აი აქ ჩასადგამად. მე მაქვს ახლა კრემისფერი მაქვს და 30 სანტიმეტრია, ესეთი სიგრძის ელვა არის. ეს ვფიქრობ, რომ ესეთი კარგი ზომა იქნება. ოდნავ სხვა ზომის შეიძლება. თავარია ძალიან ის პატარა არ იყოს, რომ ხელი ჩაყოფა უნდა მოახერხოთ, ხო ისეთი როცა გახსნით. აი ეს არის მნიშვნელოვანი. კარგით, აბა დავიწყოთ. ძირიდან დავიწყებთ ქსოვას. ვივლით წრეზე სპირალურად, აი ესეთი ნაქსოვი იქნება. შემდეგ უკვე ცალ-ცალკე მოიქსოვება, აი აქ ეს სახელურები უკვე და აქ ატყობთ კიდევაც რომ უზორი იცვლება ამის გამო, ხო? წრეზე მოძრავით და სხვანაირი უზორია, როცა აქეთ იქით ესე დადიხართ, აქეთ უკვე აი ესე გამოდის. ხო, აქ მე უბრალოდ ჩავკერავთ. აქ ეს სახელურები ერთმანეთთან ასევე უნდა მიავაკეროთ და სასურველია რომ აი აქ მოხდეს, ხო, სადაც ნასკვი იქნება, ის დაფარავს, მიერთების ადგილი არ გამოჩნდება. კარგით, აბა დავიწყოთ მაშინ. ესე იგი, მე ავიღებ აი ამ ესეთი ჭაობისფერია ესე ჩემი ძაფი, როგორც მაქვს და აკრიტფოთ თავისუფალი თვლებით. აკრიფავ 28 თავისუფალ თვალს. პირველი ესეთი კვანძი გააკეთეთ და შემდეგ უკვე თვლები. 2 3 4 5 6 7 8 აი ესე 28 თვალი მაქვს ახლა მე. ახლა ჩვენ მოვტრიალდებით, ეს 22 თვალი არის ბიჯის. ანუ 27-ში შევალთ და ამოვიყვანთ თვალს ნამატის გარეშე. აი ეს 27 თვალი იქნება თქვენი კიდურა თვალი ერთი მხრიდან, რომელზეც გავაკეთებთ მატებას. ანუ ამ ერთი თვალიდან წესით 3 თვალი უნდა ამოვიყვანოთ. ერთი თვალი უკვე ამოვიყვანე. ახლა მე გავყვები ამ აქეთ მხარეს თვლებით. მოხვევას გავაკეთებთ მეორე ბოლოზე, აქაც ბოლო თვალიდან ამოვიყვანთ 3 თვალს და შემდეგ როცა მოვალ აი აქ უკან, კიდევ მექნება მოსაქსოვი ამ ნიშნულის ადგილას 2 თვალი, ანუ ეს მესამეა, ხო? ჯამში 3 გამოგვივა. აი ეს. ეხლა გავყვეთ. ეხლა აი ამ თვალის ჩათვლით აქ რასაც მოგხსოვ 27 თვალი უნდა გამომივა, იმიტომ რომ 22 ეს ბიჯის იყო, ხო? აი ეს ბოლომდე მოგხსოვთ. აი ბოლო თვალი ჩათვლით და აქაც ეს იქნება 27. შემდეგ მოგხსოვთ მოხვევას, ხო, გავაკეთებთ. კარგით. მოდით გავყვეთ ჯერჯერობით ესე თვლები ნამატის გარეშე. აი ესე გავედი მე ბოლოში, აი ამ თვალშიც ამოვიყვანე ეს თვალი ნამატის გარეშე. ეხლა როგორც გითხარით, ეს რახან კიდურა თვალი, აქ ჯამში 3 თვალი უნდა გქონდეს. ერთი უკვე მოგხსოვე, ხო? მეორე, ეხლა აი ამ მეორე თვალზე მე გავაკეთებ ნიშნულს. სასურველია ეს ნიშნული, იმიტომ რომ შემდეგ რიგში აი აქ მოგვიწევს მატების გაკეთება უკვე.
აი ესე. ეს მეორე თვალი მოგსოვე ხო? აქ ამ თვალიდან კიდევ ერთხელ აი ეს მესამე. თან ეს ძაფის ბოლო შეგვიძლია ჩავაყოლოთ. აი ეს, ნახეთ? აი აქ დააკვირდით კარგად. აი ეს იყო, საიდანაც ამოვიყვანე აი ამ თვალიდან 3 თვალი. ეხლა შემდეგი უკვე აი აქ შედით უკვე ნახეთ აი ამ თითო ძაფში ესე რომ გაშლით, ეს არის ჯაჭვისებური თვლები გახსოვთ პირველი რიგი რო იყო და აქ უნდა ამოვიყვანოთ ეხლა აი ამის ჩათვლით. აი ეხლა რაც ბოლო თვალი მოგსოვე, ასე 20 ისევ 7 იქნება ჯერჯერობით, იმიტომ რომ მატება ჯერ არ გავკეთებია, ხო? მერე ცოტა გაიზარდება თვლები. ანუ ეს დაიმახსოვრეთ, რომ კიდურა თვალში 3 თვალი გაქვთ, შემდეგ თითო თვალი. აი აქ ისევ თვლები ნამადის გარეშე. ერთ კედელში შევდივარ, როგორც ხედავთ, აი წინა რიგის თვლებიდან. ესე გაყევით ახლა და მეორე მხარეზეც მოხვევას გაჩვენებთ. აი ახლა მივახლოვდი მე ნიშნულს და ნახეთ როგორც გითხარით აი ამ ნიშნულში მე კიდევ 2 თვალს ამოვიყვან. 1 და მეორე. მესამე თვალი უკვე მოქსოვილი აქ აი აქეთ მხარეს, აი ეს იყო მესამე, ხო? ამ სამეულიდან მოხვევის ადგილას. ეხლა აი ეს ბოლო რაც თვალი მოგვსოვე, ეს არის ჩვენთვის აი ეს ცენტრალური მოხვევის თვალი. ამიტომ მე აქ გადავიტან ამ ნიშნულს. მეორე მხარეზე აი ეს ნიშნული გვაქვს მოხვევის. კარგით. ეხლა ანუ ამ რიგში ეს მატება ეს არის, რომ ამ ერთი კიდურა თვალიდან ამოყვავს 3, ხო? 1, 2 და 3 თვალი. ეხლა ჩვენ სპირალზე ვგსოვთ, ამიტომ პირდაპირ უნდა გავაგრძელოთ, ანუ ჩაკეტვა არ მოხდება რიგის და მე ამაღლება და ცალკე, ხო? აქ პირდაპირ გაგრძელდება. ოღონდ აქ შესვლები გვექნება ჩვენ არა, აი ესე ნახეთ პირველი თვალი წესით ეს უნდა ყოფილიყო, ხო? ორ კედელში შესვლა. არა, ესე არა. აი ნახეთ, ესე კარგად გაშალეთ. აქ თქვენ გაქვთ, ნახეთ, ესეთი ვის ფორმის ესეთი თვლები. აქაც, ნახეთ, ყველგან ესეთი. აი მაგ თვლებში უნდა შეხვიდეთ. ნახეთ. პირველი არის აი ეს, ნახეთ, აი ამის ნაცვლად, აი აქ. ცოტა ქვემოთ არის და თან ცოტა უფრო წინ, აი ეს. შედიხართ, ესე განჭოლავთ. ხედავთ, სად შევედი. კარგად. განახოთ, აი ესე. და ეხლა მე გირჩევთ, რომ აი ეს ნაღი, ასე კი არ გამოიტანოთ, აი ესე ქვემოთ მოახვედრეთ და აი ესე. იმიტომ რომ ეს რაც ახლა თვალი დაგიჯდება, ცოტა სხვანაირი უფრო მეტად გაშლილი გამოდის, აი ეს თვალი ახლა, აი ეს. აი ეს თვლები არის მნიშვნელოვანი, რომ ესეთი ეს V ფორმები დაგიჯდეთ. და არა გადაჯვარედინებული. აი აქ უფრო წინა რიგში გადაჯვარედინებულებია, ხო? იმიტომ რომ მე სხვანაირად გამომყავდა. ნახეთ, ახლა შემდეგი აი აქ არის, მოდით კიდევ გაჩვენებ. აქ ხო ვიყავი? აი ახლა აი აქ. აი ეს ვის ფორმა, მან შედიხართ. ესე. და ნახეთ ქვემოდან. როგორც წესი მე აი ესე გამომაგ ხოლმე. აი ეს მოგცევთ გადაგრეხვას მაშინ. აი ჯობია ქვემოდან იყოს ყაისნაღი ძაფის ქვემოთ და აი ესე გამოიტანეთ და გამოიტანეთ. ნახეთ, აი ამ შემთხვევაში აი ეს თვალი ახლა რაც მივიღე, ხო? აი ეს თვალი იქნება უფრო გაშლილი და არა დაგრეხილი. აი ეს ჩემი ესეთი რჩევა იქნება. შემდეგი უკვე ხედავთ, ხო? აი აქ. მომდევნო აი აქ. აი ეს. უკვე მე მგონი მივხვდით. აი ესე უნდა მოგსოვოთ, აი ეს ყაისნაღი ქვემოთ იყოს ძაფის, როგორც გითხარით. აი ეს. ესე მოგსოვეთ, სანამ არ გახვალთ, აი ნიშნულამდე, მომდევნო ნიშნული სადაც არის, ხო? ეს მოხვევის ადგილი, აი იქამდე სულ ესე გსოვეთ. აი მივედი, ეხლა მე
ნიშნულის ადგილას, მაგრამ ნახეთ, დააკვირდით, ნიშნული გაქვთ აი ორ კედელში, ხო? ამ ცენტრალური თვალის, მაგრამ ჩვენ რახან შევდივართ აი V ფორმის, აი ცოტა ქვემო თვლებში, აი ეს ჯერ კიდევ მოსაქსოვე, მაგრამ ამის შესაბამისი თვალი არის აი ეს. აი აქ ცოტა მჭიდროდ არის. აი ეს არის. ხოლო ამის წინ აი ეს კიდევ მაქვს მოსაქსოვე, ანუ ჯერ ნახეთ, ამას ჩვეულებრივ მოგსოვთ მატების გარეშე, ანუ ხვდებით, რომ ნიშნულის თვალიდან მატებით უნდა მოგსოვოთ და ჯერჯერობით რახან არ ვარ მისული. და გირჩევთ, რომ ცოტა თავისუფლად გსოვოთ, თორე იჭიმება ძალიან ნაქსოვე, აი მე რაც ახლა შევატყვე. ხო, ამიტომ აი ეს. ეხლა უკვე შემიძლია მატების გაკეთება, ნახეთ. ნიშნულს ამოვიღებ, აი ეს არის ნიშნულის თვალი, აი ეს ხო? მაგრამ ჩვენ რახან შევდივართ აი V ფორმის თვალში, ეს არის მისი აი ცოტა აქეთ, უფრო წინ არის. აი ესე. ეხლა აქ მატება, ანუ მატებას რას ვეძახით? ერთი თვალიდან ამოვიყვან სამ თვალს. ერთი იგივე აი V-ში ჩადიხარ. მეორე, ეხლა მეორეზე გავაკეთებ მე უკვე ნიშნულს, რომ ეს დავიმახსოვროთ. აი ესე, ცენტრალური იქნება და კიდევ მესამე. აი ეს არის მატების გაკეთება მოხვევის ადგილას. ხო, საკმაოდ მოჭიმულად ქონდა წინა რიგი მოქსოვილი და ამიტომ ეხლა ცოტა შესვლა ჭირს. მორჩა, ეს უკვე მოხვევის ადგილი გაკეთებული გვაქვს. ეხლა გადადიხართ შემდეგ თვალზე, აქ კარგად გამოარჩიეთ, რომ არ გამოგრჩეთ. ნახეთ. აი ეს არის მომდევნო V. იმიტომ რომ აი ამ თვალის შესაბამისი აი ეს. აი აქ. აქაც ნახეთ, უკნიდან აი ესეთი, აი ესე გამოიყურება. რაღაც ფოკუსი უჭერს. აი ეს, ნახეთ, როგორ წარმოიდგინეთ, აი ესე შედი. წინიდან აი ეს, ახლა უკვე ასე აი ეს უკვე შესულია, აი ეს ნახე. ვაგრძელებთ ახლა აქ მატება არ გვჭირდება, ანუ თითო თვალიდან თითო თვალი უნდა მოვიყვანოთ. შემდეგი აი აქ. აი ნახეთ უკნიდან აი ამ ორ ძაბს შორის უნდა ამოხვიდეთ. ჯერ აქ შევხედოთ, აი ესე და აქეთ კიდევ აი ეს. აი ეს უნდა გამოხვიდეთ ყოველ ჯერზე, როცა აკეთებთ ესე შესვლას. კარგით, აქ უკვე თითო თვალში თითო თვალი. ესე გაყევით ახლა. ეხლა მე ცოტა ხანდახან ვატყობ, რომ აი ეს ყაისნაღით როგორც გითხარით, ქვემოდან იყოს და ესე. ხანდახან მე მავიწყდება ზემოდან მაგ ხომე და ეტყობა თვლებს, რომ ზოგი დაგრეხილია. აი ნახეთ, აი განსხვავებას გაჩვენებთ. აი აქ ეხლა აი ეს ორი თვალი არის მოქსოვილი ესე იგი რომ შევედი, მაგალითის ეხლა აი ეს რომ შევედი აი ესე გავაკეთე ყაისნაღი ზემოდან და ძაფი ქვემოდან იყო, ამიტომ დაიგრიხა. თუ გავაკეთებდი აი ქვემოდან, მაშინ არ დაიგრიხებოდა. ხა ჩვევაში მაქვს ზემოდან და ამიტომ აი ესე ნახეთ არ დაიგრიხა. ეს სამი თვალი არ არის ეს. ვეცადოთ ხო, რომ არ დაიგრიხოს ისე, თუ გინდათ რომ ისეთი უზორი დაგიჯდეთ, როგორც სურათზეა. აი ეს, ნახეთ. ჩვევაზეა რომ მიეჩვიოთ, ეხლა ამ შემთხვევაში ესეა საჭირო. როგორც წესი, მე ზემოდან მაქვს ხოლმე ყაისნაღი ძაფი ზემოთ და ეხლა აი ქვემოთ და აი ესე. კარგით. აი ესე ეხლა სანამ არ მივალთ მეორე კიდეზე, ხო? გავაგრძელოთ თითო თვალში თითო. და აი ახლა ბოლოს ნახეთ ნიშნული აი ნიშნული ფაქტობრივად აი ეს არის ამ თვალის ხო იმის შესაბამისი მომდევნო V ფორმა აი აქ ახლა მე ჯერ კიდევ ერთი მაქვს მოსაქსოვი მატების გარეშე ნახეთ მოდით ეს კარგად ჩავსვა ახლა ერთ კედელში მაქვს ჩამჯდარი აი ეს რა შეხედოთ ნახეთ აი ეს V ფორმა მის წინ რაც არის ეს უნდა მოგსოვოთ ჩვეულებრივ მატების გარეშე.
შემდეგი იქნება უკვე მატებით. არა, კარგად არ შევედი, ნახეთ, ხედავ, ჩვეულებრივად თითქოს ჩვეულებრივი თვალი ამოვიყვანი ამ ორ კედელში, არა, ეს არ არის სწორი. კარგად, აი აქ უნდა შევედი, აი აქ. ანუ საკმაოდ რთულია იქ შესვლა და თუ მარტივად შედიხართ, ესე იგი ჩვეულებრივ თვალს გსოთ, ანუ ისე არ გსოთ, როგორც ამ შემთხვევაში არის საჭირო. კარგი და ეს. ეხლა ნიშნულს მოხსნი, რომ არ შემიშალოს ხელი. და შევხედოთ. ესე მჭიდრო ნაკსოვი როცა არის, აი ჭირს გარჩევა. აი ეს არის, აი ეს ნახეთ. აი აქ უნდა შევიდე და უნდა მოვიყვანოს 3 თვალი. აქაც შევხედოთ, აი ესე, აი ეს ნახეთ. აი ესე. აქაც უნდა მოვიყვანოთ 3 თვალი. პირველი თვალი, რა თქმა უნდა, უბრალოდ ისე. მოდით ცოტა აი უკვე მოუშვი, რომ არ გამიჭირდეს შემდეგ კიდე ესე მჭიდროდ. მეორე, თავისუფლად გსო. ეხლა მეორეში გავაკეთებ ნიშნულს, რახან ეს იქნება ცენტრალური, ხო, ამ სამეულიდან და კიდევ იგივე თვალიდან, აი აქ სადაც თავიდან შევედი, მესამე თვალი გჭირდებათ. აი ეს. და შეხედეთ. აი ესე გამოიყურება. ერთი თვალიდან 3 უნდა გამოიყვანოთ და გავაგრძელოთ. ეხლა აქაც ნახეთ, აქ გამოვიყვანეთ, ანუ შემდეგი უკვე აი აქ არის. საკმაოდ შორს არის. აი აქ. აი ესეთი V. გონი ჩანს. აქ შეხოთ. ხედავ, აი ესე და შეხვიდეთ შუა, აი და ძაფს და ძაფს შორის უნდა ამოხვიდეთ, ესე იგი. აქ უკვე თითო თვალში თითო თვალი. შემდეგი აი აქ. შემდეგი აი აქ. საკმაოდ სქელნაკსოს იღებთ. აი ესეთი. შეიძლება მე მოჭიმული მაქვს, მაგრამ მგონი მაინც სქელი გამოვა ეს ესეთი. აი ესეთი, ნახეთ უზორი როგორ თითქოს მითიქსოთ ჩხირებით, აი ჩხირებით ნაკსოვს გავს, ხო, წაღმა ნაკსოვს. წაღმათვლები რომ არის. აი ესე. აი ესე. როგორც წესი, ყაის ნაღზე ესე არ გამოდის ხოლმე თუ ჩვეულებრივად ორ კედელში შეხვალთ. ეხლა მე ქვემოთ რო ჩავდივარ, აი ესე მაშინ დაგიჯდებათ ასე. ეხლა ასე გაყევით, აქაც სანამ არ მივალთ მეორე ნიშნულთან, იქაც მატებას გავაკეთებთ. აი აქ უკვე ნახეთ, ისევ ნიშნულის წინ, აი ეს V რაც არის, ხო, თვალი ესეთი, იქ ამოვიყვანთ ჩვეულებრივ მატების გარეშე ჯერჯერობით. აი აქ უნდა გამოხვიდეთ, აი ეს, ხო? თვალი ნამატის გარეშე, ხოლო ეხლა ნიშნულს მოვხსნი და აი ეს უკვე, აი აქ იყო ნიშნული, მის ცოტა აი შემდეგ, ხო, ესე გაგრძელებაზე, აი იქ ჩანს, ხო, კარგად ეს V-ის ფორმა, აი აქ უნდა შეხვიდეთ. აქ გამოხვალთ ორ ძაფს შორის, ნახეთ. აი ეს ახლა ძალიან მჭიდრო, აი ეს უნდა გამოხვიდეთ. და აქ უნდა მოვიყვანოთ 3 თვალი. 1 ეხლა მეორე, ეს იქნება ცენტრალური და აქ უნდა დავაბრუნოთ ეს ნიშნული. და კიდევ 1. აი ესეთი მატება გაძლევთ აი ესეთ ფორმას. მთლად ბრტყელი არ, ანუ ბრტყელი ესეთი გაშლილი არ იქნება. ცოტა ოდნავ ესეთი თასის ფორმას აძლევს ჩანთას. ეხლა შემდეგ, ეხლა უკვე მატების გარეშე აი ჩანს, ხო, კარგად ჩანს აი შემდეგი V. აი აქ. აქედან შეხედეთ, აი აქ. ასე თვალი ნამატის გარეშე. ესე უნდა გააგრძელოთ აქაც. ფაქტიურად ესე იქსოვება ეხლა, სანამ არ მივიღებთ გარკვეული რაოდენობის რიგებს. ეს სიმაღლეზეა დამოკიდებული ფაქტიურად, ჯობია სიმაღლით შევაფასოთ. ჯერჯერობით გვსოვოთ, დავაგროვოთ ეს რიგები. აი ესე.
ყოველ ჯერზე ნიშნულის ადგილას აკეთებთ მატებას. ერთი თვალიდან ამოყავთ 3 თვალი. ორივე მხარეს. აი ისე მოვახლოვდი მომდევნო ნიშნულს და აი როგორც მანამდე ნახეთ ნიშნულს ესე რომ გაწელავთ, აი მის წინ არის ესე V ფორმის თვალი და მის შემდეგ. აი მის წინ ჩვეულებრივ მატების გარეშე ვგსოვთ, იმიტომ რომ ეს მიეკუთვნება აი ამ თვალს, აი ამ თვალის შესაბამისი ეს V ფორმის თვალი, ხოლო მატება უნდა გავაკეთოთ მის შემდეგ. ოღონდ აი ნახეთ დააკვირდით. აი აქ ძალიან დიდი ის არის ალბათობა რომ შეხვიდეთ უბრალოდ აი ესე როგორც ჩვეულებრივ. არა, ესე არ გინდათ, ხო? აქ თუ თავისუფლად მოგსოვთ ხოლმე, მაშინ გაგიადვილდებათ. ნახეთ, ამათ აქვთ უკან ესეთი 2 ძაფი. აი ესე უნდა გახვიდეთ. ხა ვეცდები რომ თავისუფლად მოგსოვო, რომ შემდეგ რიგში გამიადვილდეს. აი ეს მოგსოვე. ეხლა უკვე ნიშნულის ადგილია და ნიშნულის ადგილი, ანუ შემდეგი V აი აქ გაქვთ, ნახეთ. გავშალოთ, აი ჩანს ხო? მანდ უნდა შეხვიდეთ. ოღონდ აი სწორად, აი ეს ნახეთ, აი ჩანს ხო? 2 ძაფია და მაგ 2 ძაფს შორის უნდა მოიყვანოთ ეს, აი ეს ნახეთ. ყოველთვის ესე არის საქმე. თვლები ესე იქცევ. ერთი თვალი. მეორეში როგორც ყოველთვის ვაკეთებთ ნიშნულს. ცენტრალურში და კიდევ ერთი. აი ეს. ეხლა უკვე მატების გარეშე. აქაც ნახეთ, დააკვირდით, აი ეს თვალი არ გამოგრჩეთ. აი აქ მოდის შემდეგი V, აი ეს არის. ჩანს ხო აი აქ? კარგად, აი აქ. აი აქ უნდა შეხვიდეთ და უკან აი ეს. ეხლა უკვე მატების გარეშე. აი შემდეგი. აი ესე გსოვეთ თქვენ ეხლა და დააგროვეთ რიგები. ეხლა მე იმის გამო რომ შეიძლება თქვენ სხვა სისქის ძაფი გქონდეთ. რიგების რაოდენობაც ცოტა შეიძლება განსხვავებული დაგჭირდეთ. თვალითაც აი მე ძალიან მიყვარს როცა შემოქმედებითად უდგება ადამიანი ქსოვას და შეგიძლიათ თვალითაც შეაფასოთ და როცა დააგროვებთ გარკვეულ რიგებს რაოდენობას რიგებისას შეხედეთ აი ფორმა უნდა იყოს ესეთი მომრგვალო ხო თუ თქვენი ძაფი ცოტა სქელია თქვენი აი ეს სიგრძეც ესე განიერი კი გექნებათ მაგრამ სიმაღლეშიც პრინციპში მალმალე წაინაცვლებთ, მაგრამ აი თავარია რომ მომრგვალება იყოს ისეთი ბურთის ესეთი წრიესთან ესეთ სფეროსთან ახლოს უნდა იყოს, მაგრამ შეხედეთ თქვენ. ეხლა მე დავაგროვებ რიგებს, სადღაც ესე 5 სანტიმეტრი, 6 სანტიმეტრი. ეხლა თან გაითვალისწინეთ რომ აქ გარკვეული რაოდენობა ეს რიგებს, რასაც ვქოთ, იქნება ფსკერის ცოტა. მე უკვე წავა ესე სიმაღლეზე, მაგრამ მაინც ზემოთ უნდა ავიდეს თავისთავად ცხადია, ხო? იმიტომ რომ ეს ისეთი მატება არ არის, რომ ბოლომდე სიბრტყე შეინარჩუნოს, ხო? აი ესე გსოვეთ. დაახლოებით 5-6 სანტიმეტრი უნდა იყოს, აი რომ დააყენებთ, ხო? აი თქვენი რაღაც თასივით გამოგივათ. აი ესეთი. აი ეს თასის ფორმას მიიღებს, ეს ცოტა წაგრძელებული, ხო? აი ეს. აი რომ დადგავთ ცოტა ზემოთ, ესე რაც უკვე მაგიდან ამოდის, ეს უნდა იყოს რაღაც 5-6 სანტიმეტრის სიმაღლის, აი ეს. ჯერჯერობით მოდით გვსოვოთ და შევხედოთ როგორი ფორმა მიიღება. სულ ასეთი უზორით გვსოვთ, სულ.